ბიჭი, ერთი წუთით რა. გამარჯობა. თქვენ მომხმარებელი ხართ. იცით რა, მე ვარ ინფლუენსერი და ვიდეო მინდა რომ გადავიღო და უნდა დამეხმაროთ. კარგით, ძალიან. აი აქ დადექით. თან რა არის, იცით? მინდა რომ აი რაღაცა ისე გამოუჩნდე. ფუსიანი ჩავისვი. ხო, აი ხო წამოვალ. თქვენ იდექით არ გაინძრეთ. თქვენ რომ არა დღეს მე აი აქ ვერ ვიქნებოდი, იცით რატომ? იმიტომ რომ ჩემი ვლოგები ძალიან პოპულარული გახდა, ძალიან შეიყვარეთ. თუმცა ძალიან ბევრი რჩევა მომდიოდა თქვენგან. კომენტარის სახით, მეტი დრაივი, მეტი ბიუტი და მეტი გლამური. ხო და ვცადე. არ გაინცრეთ. ბუბი დუბი დუ. ბუ. ჭრა. ამას რო ვაკეთებ, აკეთ უნდა გადმოხვიდეთ. მოცადეთ თავიდან. Bidu, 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 chara! Modit, modit, ahi ufro dekit. Scena meore, dubli, pirveli. Klapi! Როგორც ხედავთ, მე ვიმყოფები ალტაში. 11 თებერვლიდან ალტას მაღაზიათა ქსელი გთავაზობთ აქციას გაერთიანეთ გულები, სიყვარული გვაერთიანებს. მაგალითისთვის, აი თქვენ ხედავთ ულამაზეს, უდიდეს, უფანტასტიურეს კინოთეატრს, რომელსაც მხოლოდ ნახევარი გული აქვს. ესე იგი, მას ჭირდება მეორე ნახევარი გული. გაერთიანდა სიყვარული. არა მხოლოდ ამ ტექნიკაზე, სხვა უამრავ ტექნიკაზეც შეგიძლიათ გაერთიანოთ გულები. არ გათიშოთ, აქ კადრები, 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 კადრები. მუსიკა, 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 მუსიკა. დემონტაჟ. ცოტა დავიღალე. როგორი იყო? მოგეწონათ? მე რას მიყურებთ? გაერთიანეთ გულები. გაერთიანე გულები და მიიღე დამატებითი საჩუქრები და ფასდაკლებები ალტაში.